იყიდება თუ არა ბორჯომი. რუსულ მედიაში ვრცელდება ცნობა, რომ ბორის ბერეზოვსკის მფლობელობაში არსებული კომპანია, რომელიც ბორჯომის აქციების 97% ფლობს, მის გაყიდვაზე აწარმოებს მოლაპარაკებებს. გარიგების თანხა შესაძლოა ნახევარი მილიარდი დოლარი იყოს. გავრცელებული ცნობით, ბორჯომის აქტივებით ძირითადად რუსული ფონდები არიან დაინტერესებული, მათ შორის რუსეთის ინვესტიციების ფონდი, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია და რომლის სამოთვალყურო საბჭოში პუტინის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ყოფილი თავდაცვის მინისტრი სერგეი ივანოვი შედის. კომპანია, რომელიც შესაძლოა რუსეთის სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდეს, ქართული უნიკალური მინერალური წყლის ჩამოსმის ექსკლუზიურ ლიცენზიას ფლობს. IDS ბორჯომის 100%-იანი წილის გაყიდვის გეგმების შესახებ კომერსანტი წერს, რომლის მიხედვითაც ქართულ-უკრაინული ჰოლდინგი IDS ბორჯომი მოლაპარაკებებს რამდენიმე რუსულ და დასავლურ ფონდსთან აწარმოებს. გარიგების სავარაუდო თანხა 400-500 მილიონი დოლარია. ჰოლდინგ IDS ბორჯომის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე აცხადებს, რომ ინვესტორების როტაცია ჩვეულებრივი პროცესია და 5-7 წლამდე ვადით ხორციელდება. ამბობს, რომ ქართულ მხარეს ახალი ინვესტორების შესახებ ინფორმაცია არ აქვს, თუმცა არ გამორიცხავს მოლაპარაკებებს ჰოლდინგი ან საინვესტიციო ფონდი აწარმოებდეს. Ты короче, а вот ли რამდენიმე საინვესტიციო პოტენციური ინვესტორი. მე დეტალებს ვერ გეტყვით. არანაირი მოლაპარაკებები ჩვენს გულისხმობ ქართულ და ქართულ აქციონერებს და ამ ინვესტორებს შორის არ მიმდინარეობს. თქვენ თუ გულისხმობთ ეთნიკურად რუსი ინვესტორის ინვესტორს, შესაძლებელი ასეთი ადამიანები არსებობენ. კომერსანტის ინფორმაციით, პოტენციურ ინვესტორებს შორისაა რუსეთის პირდაპირი ინვესტიციების ფონდი, რომლის სამეთვალყურეო საბჭოში კრემლის მაღალ ჩინოსნები, რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი სერგეი ივანოვი, ეკონომიკის ექსმინისტრი და პუტინის მრჩეველი ელვირა ნაბიულინა და რუსეთის ცენტრალური ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ალექსი ულუკაევი არიან. IDS ბორჯომის 100%-იანი წილით დაინტერესებულია კიდევ ორი რუსული კომპანია, მათგან ერთ-ერთი მოსკოვის ყოფილი მერის იური ლუჟკოვის პარტნიორს ვლადიმერ ევტუშენკოს ეკუთვნის. ექსპერტ ლადო პაპავას შეფასებით, რუსეთის საქართველოს ეკონომიკური ოკუპაციით არის დაინტერესებული, რაც მისი ვეთქმით ვარდების რევოლუციამდე რაოესის შემოსვლით დაიწყო და დღემდე გრძელდება. რუსეთს არც არადოს არ დაუმალია, რომ მას აქვს ინტერესი აკონტროლებდეს ყოფილი მოკავშირე რესპუბლიკების ეკონომიკას, სწორედ მოახდინოს ეკონომიკური ოკუპაცია და სამწუხაროა, რომ საქართველოს მთავრობა პრაქტიკულად რუსეთის ამ სქემას ყველანაირად ხელს უწყობს და ყველანაირად მიესალმება რუსული კაპიტალის შემოსვლას. გასაკვირი არ არის, თუ ქერთურდი კერძო ქართული კომპანია გადავა რუსების ხელში და მათ შორის რუსეთის სახელმწიფოს ხელში. რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის დავალებით რუსმა ექსპერტებმა საქართველოში ბიზნესის გაფართოების შესაძლებლობის შესწავლა ორი კვირის წინ დაიწყეს.